მინდა რომ მოგილოც შენ დაუჯერებელი კარიერა გაქვს. ძალიან მიხარია რომ შემიძლია გითხრა თუ რამდენად ვამაყობ შენით. ჩვენ ყოველთვის დიდი და პატარა ძმები ვიყავით და ყოველთვის გქონდა ურთიერთობა. მინდა მოგილოც რადგან შენ კალათბურთ ძალიან დაეხმარე. დარწმუნებული ვარ მთელ მსოფლიოში ძალიან ბევრი გულშემატკივარი გქავს. მე შენი ფანი ვარ და შენი თამაშის ყურება ყოველთვის დიდ სიამოვნებას მანიჭებს. იმედია კარიერის დასრულების შემდეგ იცი რასაც გააკეთებ. დიდი სურვილი მაქვს რომ საკალათბურთო სამყაროში დარჩე. რაც არ უნდა დაგჭირდეს შენიცი ჩემი ნომერი. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ და ისიამოვნე თამაში.